გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტი პარლამენტმა პირველი მოსმენით 17 აპრილს უკვე დაამტკიცა. წინ კიდევ ორი მოსმენა, ექსტრემისტთა მხარდამჭერი მადამ არაადეკვატური ზურაბიშვილის ვეტო, მისი დაძლევა და სადღაც მაისის ბოლოს გვექნება ქართული კანონი, რომელშიც ასახულია ის თავდაცვითი მექანიზმები, რომლებიც სუვერენულ საქართველოს ესაჭიროება. სხვა დემოკრატიული ქვეყნებისგან განსხვავებით, ქართული შედარებით რბილი კანონი ფინანსური ანგარიშვალდებულებებით აღკვეთს არაკეთილ სინდისიერ ეგრეთ წოდებულ არასამთავრობოებისა და ნაცმედიის იმ მავნებლურ აქტივობებს, რომლებიც ჩვენი ქვეყნის ინტერესებს ეწინააღმდეგება. იქნება ეს დასპონსორებული სახელმწიფო გადატრიალების მცდელობის ხელშეწყობა, რადიკალიზმის გაღვივება, თავდასხმები ეკლესიაზე, ისტორიულ ფასეულობებსა და ღირებულებებზე, ტრადიციებზე, თვით დამაზიანებელი სამხედრო ფრონტის გახსნის ადვოკატირება, მნიშვნელოვანი ეკონომიკურ-ენერგეტიკული პროექტების ჩაგდება, ანუ ეკონომიკური დივერსია და ასე შემდეგ. გამჭვირვალობის კანონპროექტზე დასავლეთთან წამოსული ტოტალურად უარგუმენტო, ეგრეთ წოდებული დოგმატური კრიტიკით გათამამებული ნაცსექტა საპროტესტო აქციებს მართავს რაღაც ჭ-კლასის არასამთავრობოების ფორმალური ორგანიზებით, თუმცა მხოლოდ ხმის აპარატურით სცენის უზრუნველყოფა, რომ დღეში 50,000 ლარი ღირს და ამას ნაც მარიონეტი ორგანიზატორები თავად ვერ გადაიხდინენ, უცხადესია. ხსენებული კანონის ამოქმედებამდე ამგვარი დეტალების წარმოჩენა შეუძლებელია. დაუბრუნდეთ აქციას. პირველი ორი დღე იყო დაზომბირებულთა დაპირისპირება სამართალდამცველებთან. ნაც პროპაგანდა ცდილობს აგრესიული პროტესტის გამომხატველების მსხვერპლებად წარმოჩენას. რატომღაც ვიზუალურად არაჩვენებენ თუ რა უძღოდა წინ პოლიციის მხრიდან ამა თუ იმ დაკავებას. როდესაც ოფიცერს აგინებ, სასტიკად აბულინგებ, ფიზიკურად ეხები, საგნებს ესვრი, იქ ბუნებრივი და კანონიერი რეაქცია ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოშია. ზოგან იმაზე ბრუტალურად, ვიდრე წარმოგვიდგენია. ეგრეთ წოდებული უფლებადამცველები, რომლებიც შერჩევითად შფოთავენ ამა თუ იმ кейსზე და აიგნორებენ პოსტივისა და იმედის სექტანტებისგან მიუღებელ სხვადასხვა თავდასხმებზე, არიან და იქნებიან ნაც მადიდებლების წუმპეში. პროტესტის მესამე ღამემ 17 აპრილს შედარებით მშვიდად ჩაიარა, რადგან პარლამენტარებმა პირველი მოსმენით დაამტკიცეს დღისით, ხოლო საღამოს, როცა პარლამენტი თითქმის ცარიელი იყო, მის გარშემო აღარ იყვნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაყოფები. რადიკალურ პარტიებს საპროტესტო მიტინგების თანაწამყვანებად ჰყავთ ხალხში უბორნიის პოეტ მწერლებად შერაცხული რატი ამაღლობელი, ლაშა ბუღაძე და სამოქალაქო სექტორის ვითომ დამოუკიდებელი წარმომადგენლები, თუმცა ნაც პოლიტიკანები მაინც ვიხილეთ სცენაზე. იყო რაღაც ულტიმატუმები, მთავრობის ადმინისტრაციასთან მივარდნები, ქაოტური გზავნილები ტელეკამერებთან და ასე შემდეგ. მაგრამ ლიდერებად ვერანაირად წარმოჩინდნენ. ვერც ეგრეთ წოდებული ერუდიტი ხაბეიშვილი, ვერც შარვალ ჩახტილი ზურა გირჩი ჯაფარიძე, ვერც კლოუნი ჭიჭე ვაშაძე, ვერც ხაზინის ქურდი გიგი უგულავა და ვერც ისტერიის მორიგ ტალღაზე მოსული ნიკა გვარამია. არაკაცობის ერთ-ერთ ეტალონზე, ხულიგან ალეკო ელისაშვილზე არც მაქვს აქცენტი. თავისი გაჭირება აქვს სასოწარკვეთილ ლუზერს. თავრობის შენობასთან ვერ ვიხილეთ ვერც ანგარებიანი რატი ამაღლობელი და სხვა ნაყარ-ნუყარნი ნაცების ჯიბის სამოქალაქო საზოგადოებიდან. რა ხდება? რუბლოვნა ხოშტარიას ოკუპანტის სპონსორის ენაზე პოროხი, ანუ დენთი აკლიათ ეგრეთ წოდებულ NGO-შნიკებს. მათ მიერ უწინ შექმნილი ეგრეთ წოდებული ტექნიკური თავრობა, დამხობილი ლეგიტიმური ხელისუფლება უკვე ნახეთ. ნაც ლაქიები ამას ვერასდროს შეძლებენ, რადგან საზოგადოებისთვის მარგინალი უსამშობლოები არიან და მათთვის თავარია პატრონი იყოს დასავლეთი, ანუ მისი გრანტები და საქართველოს სუვერენიტეტი საერთოდ არადარდეთ. და რას წარმოადგენენ მათ უკან მდგომი ნაც პოლიტიკანები? არაფერს. მათ მხოლოდ ძალაუფლების მიტაცებისა და პრივილეგიების დაბრუნების დაუოკებელი ვნება აქვთ. და რასაც მიაღწევენ 26 ოქტომბრის არჩევნებში,
კაფიოთ ვიხილავთ. როგორც წმინდა ილია მართალმა ჭავჭავაძემ დაწერა, ერი რომელიც სულ სხვის ჭკუაზე დადის, სხვისგან ითვისებს ათასგვარ სიგლახეს, დასაღუპადაა განწირული. ჩვენი ქვეყანა კი ღირსებით და გამჭვირვალედ მიემართება ევროპისკენ.